Я прошу вас вспомнить, что наш термин «абхаз», что означает «картвел», «грузин», мы подарили этническому апсуа, который само идентифицирует себя как апсуа. Так вот, наш термин «абхаз» мы подарили народу адыгского происхождения. По сей день они сами себя называют апсуа. გაიხსენეთ ჩვენი ტერმინი აფხაზი, რომელიც ნიშნავს ქართველს, ვაჩუქეთ ბრჭყალებში ეთნიკურ აფსუას, რომელსაც თვითიდენტიფიკაცია აქვს აფსუა, ადიღური მოდგმის ხალხს. ისინი თავიანთ თავს დღემდე უწოდებენ აფსუას. ისინი თავიანთ თავს დღემდე უწოდებენ აფსუას. აფსუებზე რას იტყვით? აფსუებზე აფსუებზე წიგნი გამოვა ახლა ჩემი. წიგნი გამოვა და არის კიდე ლექციები და აფსუები ყურადღების ცენტრში არიან, აფხაზები სულ ჩვენი და აი მაგაზე იმდენი ეთნოლოგი მუშაობს აქ, მე როგორ უნდა გავიღო ხმა? აბა, აბა. რა უფლება მაქვს?